გოგო, ისე შემოგიჩდი? როგორც ოქროს ლომბარდი. ადრე მხოლოდ გულში მყავდი, ეხლა სულშიც მომრავდი. ეგრე მილი თავგზას მივნევს, ხიბლავს როგორც მირაჟი. შენი თვიგძენ სიყვარულის დიდზე დიდი ტირაჟი. მე ყველაზე ძალიან ეგრე მილი מחარებს, როცა კაბაგაცვია თავს ვერ გავწევს მომხარეს. იმ დღეს რაღაც გეწინა. დამი კიდე ყურმილი მაშმერე დრო გავიდა, მაგრამ კლავაც დუმილი. სათხარ ნეტა ვიცოდე. გულს მეკლავენ ეჭვები, შენ ისეთი ტკბილი ხარ ალბათ შემომეჭმები. ვახმე ჩემ თავს უბედურსო, როგორ მიჭირს გაძლება, მაგ თუ ჩები შიშო პრომ სულსვა ვიღაც გაძღება. თუ კი არ გენატრები და სხვისი ხარ საბედოს, უყველაფერს გაფიცებ არაფერი გაბედო. ამერიე ფიქრები, კაცივ გავა ლაბანჯეს, ჩემთვის მხოლოდ შენ ხარ და ვეღარ ხედავ დანარჩენს. ერთს გეტყვი რომ ინანებ, მერე როცა დრო გავა დაინახავ წლებმა რომ ხალხი უცბად მოგავა. დაგჩებიან გარშემო ღიპიანი ტიპები, ვისაც ბევრი ფული აქვს და მამიკოს ჯიპები. აი მერე ჩაჯექი მაგ ჯიპში და მოხიე ოღონდ, შენ არ გაგიტყდეს ხელი თუ სხვას მოუხვიე. ეს სამყარო ჭრელია, სურს მე თავის ფასება, ვისაც არ მევასები არც მე არ მევასება. მორჩა ეხლა წავედი, შენ გიტოვებ არჩევანს ოღონდ, სადაქალოში ნუ დაიწყობ გარჩევას. შენი კონდეს აზრი და შენით მოდი ჩემამდე, არც თუ დიდი დრო დარჩას როკის გადარჩენამდე. მეტი რაღა დავწერო, ანა და როგორ შეგაბა, სურდა რომ შენს გარდერობს ჩემთან გადმოებარგა. შენ ქალაქში ხარ მემთაში, როგორ აგიხსნა რა ხდება, მანდ ოცნებები კვდებიან აქ, ასე ვფიქრობ და ხდება.